Mon que ça va vite. Tu m'en as mis pour beaucoup de hard. Donc on peut qu'il trop tôt ça va. Როგორ ხართ? როგორ გიქითხოთ? ახლა არის დღის 6 საათი. რადგან პატარამ გამაღვიძა ღამის 4-ის ნახევარზე. შემდეგ 1 საათის მერე მას ჩაეძინა და მე რა თქმა უნდა არ. და აი ჩემი ტელეფონის რეკავს რომ გამაღვიძოს, მაგრამ უკვე 2 საათი რაც მოიცავს. ჩემ ბოლო ვიდეოში რომ მოგიყევით ჩემს ალერგიის შესახებ ძალიან ბევრმა მომწერა კომენტარებში, ძალიან საინტერესოა და ძალიან ბევრმა შემეკითხა თუ ვიცი ქართული პროდუქტები გლუტენის გარეშე. სამწუხაროდ არა, სამწუხაროდ საერთოდ მე ახალი პროდუქტები ხარ ვიცი. მე ვცხოვრობ ევროპაში, საფრანგეთში და მე ვიკვებები ევროპული პროდუქტებით, რომლებშიც არ არის არანაირი გლუტენი, სპეციალური ესეთი საკვები არის გლუტენის გარეშე. ზემოდან წავცილდათ გაჩვენოთ მე რას ვიყენებ, მე რას ვჭამ, რითი ვამზადებ ჩემს სადილს. არც კი მომძებნე იცით, ეცა დამწერა. Так, фили. Ერთმა გოგომ მომწერა რომ Facebook-ში არის ერთი ჯგუფი, რომელსაც ქვია სელიაკია. სელიაკი, სელიაკია ნიშნავს, ეს არის დაავადება, რომელსაც ქვია საფრანგეთში ვამბობ სელიაკი. საქართველოში ვამბობენ სელიაკია. ხო და ეს არის ესეთი დაავადება. რომელიც გაიძულებს რომ ჭამო გლუტენის გარეშე. და არც ვიცი თუ საქართველოში არის პროდუქცია არის მაგალითად ფქვილი და უკვე ევროპული როგორც გითხარით. კი არის ხანდახან რადგან აუცილებლად შეუერთდით ამ ჯგუფს, რადგან ხშირად იქ აჩვენებენ თუ სადმე აქცია არის ფქვილის შესახებ, მაგალითად გლუტენის გარეშე და მე შევეცდები რა თქმა უნდა რომ ვიაქტიურო მაგ ჯგუფზე. და ასე შემოკარგებო. ერთად წავიკითხოთ კომენტარები ჩემ ბოლო ვიდეოსი. რადგან კომენტარები იყო ძალიან საინტერესო და მე არ მომებოდი. თეამ მომწერა 9 წელია მეც ვერ ვჭამ ნანუკა ხინკალს და დანარჩენს მეც გლუტენის გარეშე ვჭამ. გამახარებ თუ რეცეპტებს დადებ. აუცილებლად რა თქმა უნდა დავდებ რეცეპტებს. მაგრამ სამწუხაროდ მე მაქვს ყველანაირი პროდუქცია, ფქვილი, ყველაფერის მაკარონები, პური, ყველაფერი არის ევროპული. თქვენ თუ ცხოვრობთ საქართველოში, მე არ ვიცი თუ გაქვთ მანდ ეს პროდუქცია. მაგრამ რა თქმა უნდა ძალიან გახარებული ვიქნები და დაგიდებთ აუცილებლად ძალიან ბევრ რეცეპტს, როგორ გავაკეთე და როგორ დაანაირო და რა ფქვილი გამოვიყენე, რა თქმა უნდა. ნათიმ მომწერა არის ქართული ჯგუფი, სადაც არის ეგეთი ადამიანები. გაწერვიანებულები სელიაკია, ასე ქვია ჯგუფს, ვისაც აინტერესებს, შეუძლიათ გაწერვიანდნენ. კი, მე შევედი ნახე Facebook-ის გვერდზე, ჯგუფი სელიაკია ქვია. მართლა ძალიან საინტერესო ჩანს. ახლა ველოდები რომ მეც მივიღონ ჯგუფში. ნინო მომწერა ჩემი შვილი ხინკალსაც აკეთებს და ხაჭაპურსაც. რა თქმა უნდა ძნელია ცომის მოზელვა, იმიტომ რომ წებოვანი აქვს გამოცხილი. აქ იტალიაში რესტორანში აქვთ გლუტენის გარეშე საკვები. არის სპეციალური საცხობები კბილეულისთვის, არის ასევე პიცაც.
მოგესალმები ნინო. ძალიან კარგია მართლა. ჩვენთანაც იშვიათია რა თქმა უნდა რომ რესტორნები და საცხობები გვაქვს გლუტენის გარეშე. ჩვენთან საცხობი ალბათ მარტო ერთი არის ისიც პარიზში. Პატარა ქალაქებში არ არის. Სამწუხაროა, მართლა ძალიან სამწუხაროა. Რა თქმა უნდა ხა ძალიან ბევრი არ ვართ ვისაც ეს პრობლემა აქვს და ეს ალერგია გლუტენზე აქვს. ვფიქრობ რომ ყველა ქალაქში უნდა იყოს ერთი საცხობი, რომელშიც ხდება გლუტენის გარეშე ყველაფერი. Ну, რა თქმა უნდა, ფასები იქნება ძალიან დიდი. Როგორც იცით, 1 კილო ფქვილი ღირს 6 ევრო ჩვენთან. ხანდახან 7 ევრო უნდა წავდივართ ხოლმე. Მაგრამ ესეა. ეს არის ჩვენი ალერგია. ზოგს ალერგია აქვს ყვავილებზე, ჩვენ კი ხორბალზე. Კი, რა თქმა უნდა, მე ძალიან ბევრი ცომი ვცადე, ძალიან ბევრი ექსპერიმენტი ჩავატარე. მე და დედაჩემმა ძალიან ბევრი ექსპერიმენტი ჩავატარეთ. ყველა ცომი დავტესტეთ, ყველა ფქვილი არ დავტესტეთ, მაგრამ ძალიან ბევრი რამ ვცადეთ. გამოდის ხინკალიც, მაგრამ დიდი ძალით და ნელა-ნელა რომ ცომი არ დაიხეს, როცა მაგალითად ახვევთ ხინკალს. ხაჭაპური უკვე გამომდის. Თუ გახსოვთ ჩემ ვიდეოს, სადაც ხაჭაპურს ვაკეთებ, ეს იყო რა თქმა უნდა გლუტენის გარეშე. ერთი რაც არ გამომდის, ეს არის ფუნთუშები, რადგან საფუარის ვერ ამოყავს ისე როგორც ხორბლის ფქვილი, ხორბლის ცომი ისე ვერ ამოდის. რადგან გლუტენის ფქვილი არის მძიმე, შიგნით არის ყველანაირი ბრინჯის ფქვილი, სიმინდის ფქვილი და კიდევ ძალიან ბევრი, რომელიც არ შეიცავს გლუტენს და ხორბალს. საგაჩვენეთ რაც მაქვს მე სახლში, მაგრამ რა თქმა უნდა, ამაზე მეტიც მაქვს ხოლმე, ახლა ბევრი არ მჭირდება. პირველად რომ გავიგე ჩემი ალერგია, უფრო ბევრს ვიდგობდი რომ არ მეჭამა ის, რაც ჩემთვის არ შეიძლებოდა მაგალითად. მაგრამ ახლა ნამდვილად მივეჩვიე და უკვე ვიცი რომ ასე ჩემს არ შეიძლება. როგორი ალერგია მაქვს მე იცით, მეგობრებო? ისეთი არა რომ აი ცუდად ხვდები და სასწრაფო და არა. მე თუ შევჭამ ერთი კვირის განმავლობაში მაგალითად ჩვეულებრივ ხორბლის ფქვილს, ხორბლის გაკეთებული ნამსხვრები და ასე შემდეგ, ცუდად ამუშავებს ჩემი კუჭი და მაქვს საშინელი ეს მჟავა ამომდის და მთელი ღამეები არ მძინავს. მაგრამ ტკივილი და რაღაცის არ ვიბერები სახე და რამე არ. ეს ყველაფერი ერთდება ეს კუჭს და გადამუშავებას. ასე შემოკარგებო, ახლა უცებ გაჩვენე. მაგალითად, ჩემი საყვარელი მარკა, რომელიც არის ყველაფერი გლუტენის გარეშე, ეს არის შარ, როგორც ხედავ წერია gluten free, free ეს არის გლუტენის გარეშე ინგლისურად. მე შევწვილობ ესეთ სუხარებს. აი ესე. და დილით ამას მივირთმევ კარაფთან, ჯემთან ერთად. ეს არის ლაზანის ფურცლები. ეს უკვე ერთი თვეა ვიყენებ აი ამ ფქვილს, რომელიც ვიყიდე მაღაზია Lidl-ში, Lidl. ეს არის ევროპული მაღაზია, ყველა ევროპის ქვეყანაში ეს მაღაზია, მე მგონი. ხარჯდები. აი, gluten free. ეს არის გადახაზული, როგორც ხედავთ, ხორბალი. ეს არის მაკარონი. ეს არის მაკარონი, რომელიც არის დამზადებული სიმინდის ფქვილისგან. არის ძალიან ყვითელი, როდესაც ხარშავ. ჩვენთან არის ისეთი როგორი მაღაზიებია, აი როცა სხვა ქვეყნიდან ჩამოდის ისეთი პროდუქტი, სადაც იმ ქვეყანაში არ გაიყიდა და ხშირად მოდის იქ გლუტენის გარეშე პროდუქტები. აი მაგალითად მე ეს იქ ვიყიდე, ესეთი ჩხირები შოკოლადის. ნახეთ, როგორც ხედავ წერია gluten free.
ხანსელ ხობა დედაჩემმა ერთ-ერთ მაღაზიაში რომელიც აძლევს იმ წელვადობას ჩვენს ფქვილსა ჩვენს ცომს გლუტენის გარეშე როგორიც არის ჩვეულებრივ ცომებში მაგრამ მე უკვე გამოვიყენე და არ არის ისეთი განსხვავება სიმართლე გითხრათ შეიძლება ძალიან ცუდათი ადვილია უფრო სამუშაოთ მაგრამ არ არის ძალიან დიდი განსხვავება ამით თუ ამის გარეშე ამიტომ ასე მე ძალიან მიყვარს ამ ფირმის ფქვილი არის ძალიან კარგი მაგრამ როგორც გითხარით ფასებიც აქვს ძალიან დიდი ჩოულებრივ ფქვილთან შედარებით მაგალითად ჩვენთან ჩოულებრივი ფქვილი იყიდება 1 ევრო 1 კილო ფქვილი 1 ევრო ყველაზე დაბალი და გლუტენის გარეშე კი იწება 4.50 ცენტიდან 5 6 ევრო 7 1 კილო ფქვილი და ასე მეგობრებო მე ხშირად თვეში ერთხელ მივდივარ მაღაზიაში და ჩემს მარაგს ვიკეთებ პროდუქტებისას გლუტენის გარეშე ამიტომ აუცილებლად გადაგიღებთ ერთ-ერთ ესეთ ვიდეოსაც რა თქმა უნდა ჩვენ ყველანი განსხვავებულად რეაგირებთ ამ ალერგიაზე არის რომლებსაც ძალიან აწუხებთ კუჭი და ძალიან სტკივათ მაგალითად ეს ნაწლავები ღმერთს მადლობა მე მასი არა ვარ და მე მაქვს უბრალოდ მაქვს ხანდახან გულისრევის შეგნებები იმ ხალხს ვისაც აქვს ეს პრობლემა მთელი ჩემი გულით მხარს გიჭერთ ჩემო კარგებო მე ვიცი თქვენ რას გადიხართ მე ვიცი რა ღამებს ვათენებთ ჩვენ ხანდახან ძალიან დიდი ტკივილებით და დიდი შეწუხებებით ამიტომ ვეცდები რომ მხარი დაგიჭიროთ, ვიყო თქვენთან ერთად, ხშირად გადავიღო ვიდეოები ამ თემის შესახებ, გადავიღო ძალიან ბევრი რეცეპტები, გაგიადვილოთ თქვენი კვება. შევეცდები აუცილებლად მოძებნო, არის თუ არა საქართველოში ასეთი ფქვილები, თუ იყიდება, მაგალითად, მე თუ ვიპოვე აუცილებლად გაგიზიარებთ, რა თქმა უნდა. და ვინც ევროპაში ცხოვრობს, აქ ყველაფერი გვაქვს. ჩვენ აქ მართლა ყველაფერი გვაქვს ესეთი პროდუქტები სადაც გლუტენი არ არის ამიტომ დაიცავით თქვენი რეჟიმი მიხედეთ თავებს ჩვენ წინ გველის კიდევ ძალიან ბევრი და კარგი რამ ამიტომ მიხედეთ თავებს ჩემო კარგებო ძალიან ბევრს კოც და რა თქმა უნდა არ დაგამიწყდეთ გამოიწეროთ ჩემი არხი რომ არ გამოტოვოთ ჩემი ვიდეოები ჩვენ ძალიან მალე შევხვდებით ახალი ვიდეოთი ნახვამდის მეგობრებო ძალიან მიყვარხართ